ჩან გადასულები ჭამენ ერთმანეთს ფულს ყველაფერს ჭამენ ეს დაფნულე მიდი თივსა თივსა პირიუსა თივსა როგორ ცხოვალთვის სიმართლე რომ მიუკადრისეთ აქო ცუდი მიზნები თქვენაითვისაც ისევ მიდი ავსეთ საჩუმრები და წრეთ ისევ ჰა იუსა თივსა ჯიბე იუსა თივსა აქო ღარიბები მშვრები და დოვეთ ისევ გაისვარეთ ხელები და ცუდი საქმით რისკეთ აღარც კითხავთ გისმავთ ყველას წერტილს გისმავთ ჩვენ არ გვინდა თქვენი ქაშიდან არც 1% არ ჭირდება ბრაზა მე ის მოხოდილი კონცერტი სხვაგან ეცებეთ მოცარტია პროფესორი დოცენტი მაგ დისერტაციებს რეცენზიებით მე ვერ მოგცემით არ გამოვა მასზე არავინ გამოვა მან ცოდვები გავცხრებზე თავი როგორ უნდა მოაბათ ჩვენი არის თაბარი თქვენ ვერ იქნებით თანაბრად ხო ალბათ სხვასა ჩვენს დავითარაგდებთ არაბრად მე ვიცი მაგ ამბავი ბევრი რამე ვიცი თქვენზე ამ პროვოკატორების ბოზ ორგანიზატორებზე მათ იდეის ავტორებზე ფარჩაკ აგიტატორებზე გინდათ აგიტატორ ხელში ზიხარტ მაღალ მატორებზე ამ უპატრონო სამშობლოს დიდარ ბატონებს შევეცი სიკეთეს უაქვეყნებენ და სიბოროტეს მალავენ აფარებენ ზემოდან ლამაზად სიტყვებს შევერცხლის ამ გამყიდველებს გონიათ დაცვები და იპარავენ მიდი თივსად თივსად პირიუსად თივსად როგორ ცხოვალთვის სიმართლე რომ მიუკადრისეთ აქო ცუდი მიზნები თქვენაითვისაც ისევ მიდი ავსეთ საჩუმრები და წრეთ ისევ ხო იუსად თივსად ჯიბე იუსად თივსად აქო ღარიბები მშვრები და დოვეთ ისევ გაისვარეთ ხელები და ცუდი საქმით რისკეთ აღარც კითხავთ გისმავთ ყველა წერტილს გისმავთ ეს ნაბიჭრები ფიქრობენ პასუხს არ ვინ გაცემს და პროპაგანდა შევა უამრავი ტვირთი მაწევს სული გული მეწვის რომ ხედავ გაჭირებულ ბავშვებს დახმარებას არ უწევენ და ყურადღებას არ აქცევს არავინ არ იღებს მას ვიცი ამასაც დავალავენ ურიგებენ მდიდრებს და გაჭირებულებს პარავენ ირიდებენ სინათლეს და სიმართლესაც გზალავენ არიან მოგზალებულად ძალაუფლებით კვალავენ გზებს გეზი ახლოა მათი სახლი თბილი ხელადი კომფორტის ბონება მიიღეთ ჩემი ცივი ბარათი მორიგი კონვერტი მოდის თქვენთან როგორც ამანათი ამ მომენტით მოგითხათ მენტები და ყველა ჯალათი არ მაგაბონი მენტი არ ვიმყოფები კომაში არ ვარ აბონენტი მომსახურეობის ზონაში შრომაში საკუთარ თავთან თემების შეცნობაში ამ ასობაში ამ ათი სიბოროტის მოსპობაში აქ ყველას თავის ამყოფეს თუ თავის წილი გაუყეს მე კი კატებს სტროფებით კატასტროფაში ვამყოფებ გააღოს გარები თუ არ მოწონს თავის ძაც გაუყეს თავის ვირთხებიანად მოშორდეს მის ადგილს ამყოფელს ძაღლებს წურებს მელიებს გველებს ამძრებს თუ მაიმუნებს ადამიანებს ვის ხასიათში ცხოველებს უყურებ მუტაცია განსილ და ბლადაცებულთა საუკუნეთ ცვლის თუ სადაც მიდი იქაური კუტი დაიხურე მიდი დივსად დივსად პირი უსად დივსად როგორ ცხოველთვის სიმართლე რომ მიუკადრისეთ აქო ცუდი მიზნები თქვენაითვისაც ისევ მიდი ავსეთ საჩუმრები და წრეთ ისევ მიდი დივსად დივსად ჯიბე ივსად დივსად აქო ღარიბები მშვრები და დოვეთ ისევ გაისვარეთ ხელები და ცუდი საქმით რისკეთ აღარც კითხავთ გისმავთ ყველა წერტილს გისმავთ ყველა დისტანტისტან ეს დაბოძრები დისტანტისტან